პირველი აგვისტო დან პროდუქციას სიტყვებს ეკო, ბიო და ორგანული მომხმარებელი მხოლოდ იმ შემთხვევაში იხილავს, თუ მწარმოებელს შესაბამისი ლიცენზია ექნება. შეიცვალა ეტიკეტირების წესი, რის გამოც კომპანია ეკოფუდი იძულებული ხდება ბაზარზე ოპერირება სხვა სახელით განაგრძოს. ახალი რეგულაციით მომხმარებლისთვის ნებისმიერი პროდუქცია უფრო სანდო გახდება. აი ასკილისვენი, რომელიც ახლა დაგზედებს ამ შემთხვევაში, აბსოლუტურად დატანებული აქვს ეს ნიშანი და ჩვენ ამით ვხვდებით, რომ ესა ბიოპროდუქტი. ეკო, ბიო, ორგანული, ეტიკეტზე წარწერა 1 აგვისტოდან მხოლოდ იმ პროდუქციას ექნება, რომელიც შესაბამისი მოთხოვნების დაცვით დაამზადეს. აღნიშნების გამოყენების უფლება კი მხოლოდ იმ ბიზნეს ოპერატორებს ექნება, ვინც სპეციალური სერტიფიცირება გაიარა. პროდუქტები, რომლებიც დღემდე ქართულ ბაზარზე შესაძლოა იყიდებოდა ამ ტიპის დასახელებით, ან მარკირებული იყო როგორც ბიო და ეკო, მომავალში ვეღარ გაიყიდება ასეთი ეტიკეტებით, თუ ისინი არ იქნება ლიცენზირებული. ჰიპერმარკეტ გუდულში განმარტავენ, რომ მათქსელში განთავსებულ ყველა სახის პროდუქციას, რომელზეც აღნიშნები ეკო, ბიო და ორგანულია დატანილი, შესაბამისი ლიცენზია აქვს. სავაჭრო ქსელში მიიჩნევენ, რომ რეგულაციის ამოქმედების შემდეგ მათ ეკოლოგიურად სუფთა სურსათის შერჩევა გაუმარტივდებათ. აკლები ეჭუ გაგუჩდება იმისა, რომ შეიძლება შემოიპაროს ისეთი პროდუქცია, რომელიც არ შეესაბამებოდეს სრულყოფილად იმოთხოვნებს, რაც ჩვენ უნდა წავუყენოთ ამ პროდუქტს. და რახან ამ ეს კანონი ძალაში შევა, ამის შემდეგ ჩვენც გაგვიადვილდება სხვათა შორის. მოხმარებლის მიმართ უფრო ვიქნებით გარანტირებული, რომ არც ისინი მოტყვილდნენ და არც ვერ უნდა მოტყვილდნენ. ახალი რეგულაციით შესაბამისი ლიცენზიის არქონის შემთხვევაში ტერმინების ეკო, ბიო და ორგანული გამოყენება კომპანიების დასახელებაში წაიკრძალება. ამიტომ რძის პროდუქტების მწარმოებელ ეკოფუდში 1 აგვისტოსთვის რებრენდინგის პროცესი დასრულდება და კომპანია ბაზარზე ოპერირებას ჯერჯერობით სხვა სახელწოდებით გააგრძელებს. უკვე ახალი ბრენდით გამოდის ჩვენი პროდუქცია, ეს არის მილკოფუდი და შესაბამისად ეკოფუდს ისე იტოვებს როგორც ბრენდს და როგორც იმას კომპანია და შემდგომში იქნება ის რომ ეკოფუდის ბრენდით ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია გამოუშვას. მოხმარებლები ფიქრობენ, რომ ეტიკეტირების ნორმის ამოქმედება სავაჭრო ქსელებში განთავსებული პროდუქციის სანდოობას გაზრდის. აზრიც არ ქონდა ჩემი აზრით რაიმე წაგეკითხა, იმიტომ რომ არ შეესაბამება რეალობას და თუ კი ეს კანონი შემოვა, იქნება ჩვენთვის მომხმარებლებისთვის ძალიან კარგი. როცა ჩადგება კონტროლში და შეეშინდებათ მწარმოებლებს, რა თქმა უნდა, ყველაფერი ჯერჯერობით ვერ ვენდობ. სურსათის ეროვნული სააგენტო პროდუქციის შემოწმებას 1 აგვისტოდანვე დაიწყებს და დარღვევების შემთხვევაში კომპანიებს სათანადო სანქციები დაუწესდებათ. დაექვემდებარება დაჯარიმებას, ანუ პირველ შემთხვევაში ეს არის 400 ლარის ოდენობით, ხოლო განმეორებით ერთ-ერთი პირის მიერ 1 წელს განმავლობაში ანალოგიურ დარღვევას ბეჭარი მაქსიმუმ 1200 ლარს. ექსპერტი ბადრი რამიშვილი მიიჩნევს, რომ ეტიკეტირების წესის საკანონმდებლო დონეზე დარეგულირება მომხმარებლის უფლებების დაცვასთან ერთად ქვეყანაში ბიოწარმოების განვითარება შეუწყობს ხელს. ფასად შეეძლო იგივე ასე ვთქვათ სახელწოდებები გამოეყენებია თელი ასე ვთქვათ სხვა შედეგებით გათვალისწინებით, ნუ სტიმულს კარგავდა მეწარმე, ვთქვათ აი ეს საკმაოდ დიდი ძალისხმევა გაეღო ამ მიმართულებით. ახლა კი ეს ძალიან დიდი სტიმული იქნება. პროდუქტის, მათ შორის სურსათის ეტიკეტზე ტერმინების ორგანული, ეკო, ბიო გამოყენებას ბიოწარმოების შესახებ მთავრობის დადგენილება დაარეგულირებს.